კონტინენტური ქერქი წყვეტილია, განვითარებულია კონტინენტების ფარგლებში, კონტინენტური ბექობიდან შიგნით კონტინენტისაკენ. იგი ბევრად უფრო რთული აგებულებისაა, ვიდრე ოკეანური. უმთავრესი განსხვავება არის კონტინენტური ქერქის შემადგენლობაში გრანიტული ფენის არსებობა. გრანიტული ფენი, როგორც ცნობილია, არ არის ოკეანეებში. კონტინენტური ქერქი მნიშვნელოვნად უფრო სქელია, ვიდრე ოკეანური. შემდეგი განსხვავება მდგომარეობს კონტინენტური ქერქის სტრუქტურის დიდ სირთულეში, დეფორმირებული ქანების ზონების დიდ სიჭარბეში. დიდია განსხვავება აგრეთვე კონტინენტური და ოკეანური ქერქის ამგები ქანების ასაკში. თუ დღევანდელ ოკეანეებში უძველესი ქანების ასაკი 180 მილიონ წლამდეა, კონტინენტებზე უძველესი ქანების ასაკი 4 მილიარდი წლის ფარგლებშია. მათგან უძველესი დანალექი ქანების ასაკი 1,8 მილიარდი წელია. კონტინენტური ქერქი აუცილებლად ხასიათდება სამივე ფენით, დანალექი, გრანიტით და ბაზალტით. თუმცა ხანდახან დანალექი ფენი შეიძლება არ არსებობდეს. კონსოლიდირებული ფენი ეწოდება კონტინენტური ქერქის ნაწილს, განლაგებულს დანალექი ფენის ქვეშ, გრანიტული და ბაზალტური. გრანიტული ფენი არ ნიშნავს, რომ იგი მხოლოდ გრანიტისგან შედგება, ხოლო ბაზალტური არ ნიშნავს, რომ იგი მხოლოდ ბაზალტისგან შედგება. არამედ იგულისხმება, რომ პირველი მათგანი თავისი გასაშუალებული ფიზიკური მახასიათებლებით გრანიტის მსგავსია, ხოლო მეორე კი ბაზალტის. გრანიტული ფენი ბურღილებით მრავალგან არის გაჭრილი. ამჟამად ზეღრმა ბურღვა კონტინენტური ქერქის უკეთ შესწავლისთვის ხორციელდება გერმანიაში, საფრანგეთში, იაპონიაში, ამერიკაში და ასე შემდეგ. გრანიტული ფენი, როგორც წესი, ყველგან ინტენსიურად არის დეფორმირებული, დანაოჭებული. მისი ამგები ასაკი ძალზე დიდ დიაპაზონს მოიცავს. სწორედ ამ ფენშია აღმოჩენილი ის მინერალები, რომელთა ასაკი 4,2 მილიარდი წელია. საზღვარი გრანიტულ და ბაზალტურ ფენებს შორის არ არის მკვეთრი, ზოგან სეისმური ტალღების გავრცელების სიჩქარეთა ცვლა სრულიად თანდათანობითია. კვლევის სეისმური მეთოდების სრულყოფამ შესაძლებელი გახადა უფრო სრულად შეგვესწავლა ქვედა ქერქის ბაზალტური ფენის შიდა სტრუქტურა. დადგინდა მისი უფრო რთული აგებულება, ვიდრე მოელოდნენ. კონსოლიდირებული ფენის სხვადასხვა სიღრმეებზე მოსალოდნელისაგან განსხვავებული სიმკვრივეების ჩანართების არსებობა. მაღალი სიმკვრივეებისას ზედა ფენებში, ხოლო დაბალი სიმკვრივეები ქვედა ფენებში. კონტინენტურ და ოკეანურ ქერქებს შორის არის გარდამავალი აგებულების ქერქი, სუბოკეანური და სუბკონტინენტური. სუბოკეანური აგებულების ტიპი დამახასიათებელია ზღვების აუზებისათვის. იგი ხდება კიდურა ზღვების ღრმა ნაწილებში, იაპონიის, ოხოტის, ფილიპინის, კარიბის და სხვა ზღვებში. სუბოკეანური ტიპი ახლოს არის თავისი შემადგენლობით ოკეანურ ქერქთან, მაგრამ მთავარი განსხვავება ის არის, რომ სუბოკეანურში მთავარი ადგილი უკავია დანალექ ფენს, სადაც სიგრძივი ტალღების ვპ-ს სიჩქარე დაახლოებით 6,5-დან 7 კილომეტრ-წამამდეა, ხოლო ფენი, რომელშიც სიჩქარე 6 კილომეტრი-წამია, არ არსებობს. სუბოკეანური ქერქი დამახასიათებელია ოკეანეებში არსებული ხმელეთისთვის, ვულკანური კუნძულები. იგი განსხვავდება იმით, რომ კონსოლიდირებულ ქერქში უფრო მეტი სიჩქარე აქვთ ტალღებს, ვიდრე გრანიტის ფენში, მაგრამ უფრო ნაკლები, ვიდრე ბაზალტის ფენში. მანტიის აგებულება.
განვიხილოთ ახლა მანტიის აგებულება. მანტია ეს არის ზონა მოხოროვიჩიჩის საზღვრიდან ბირთვამდე. დაახლოებით მანტია ბირთვის საზღვარი არის 2900 კილომეტრზე დედამიწის ზედაპირიდან. ძირითადი ცნებები სიგრძივი და განივი ტალღების სიჩქარულ განაწილებაზე მანტიაში მიღებულია ჰოდოგრაფებით და გრძელპერიოდიანი ზედაპირული ტალღების დისპერსიის საშუალებით. ზედა მანტია დაახლოებით 700 კილომეტრ სიღრმემდე და ქვედა მანტიას შორის დაახლოებით 1000 კილომეტრიდან ბირთვის საზღვრამდე არის გარდამავალი ზონა. ზედა მანტიას აქვს რთული აგებულება. სიჩქარე სიღრმის მიხედვით არ იზრდება თანდათანობით. გეოფიზიკური მონაცემებით ზედა მანტიაში მდებარეობს ფენი, რომელიც უფრო პლასტიური და მოძრავია, ვიდრე მის ქვემოთ მოთავსებული ფენები. ამ ფენში მკვეთრად მცირდება განივი ტალღების სიჩქარეები, ხოლო სიგრძივი ტალღების სიჩქარეები არ იზრდება სიღრმის მიხედვით, რაც მიუთითებს, რომ ამ ფენში, ანუ ასტენოსფეროში, ნაკლები სიმკვრივე აქვთ ნივთიერებებს, დაახლოებით 2-3-ჯერ ნაკლები სიმკვრივე ასტენოსფეროში, ვიდრე მის ქვემოთ მდებარე ფენში. ეს ნაჩვენებია მესამე ნახაზზე. აქ არის სიგრძივი ტალღის სიჩქარეები სიღრმის მიხედვით. როგორც ხედავთ, იზრდება, შემდეგ რაღაც აღარ იზრდება და მერე აქ უკვე ამ ფენში სიჩქარე აღარ იზრდება და შემდეგ ესეთი ფორმა აქვს სიჩქარის მრუც სიღრმის მიხედვით. აქ არის დაბალ სიჩქარული ზონა, ასტენოსფერო. დაბალი სიბლანტისა და მაღალი პლასტიკურობის გამო ასტენოსფერო თამაშობს დიდ როლს, ასტენოსფერო. მასზე თითქოს ცურავს მის ზემოთ მდებარე ზედა მანტიის ნაწილი, ქერქი. წარმოიშვება იზოსტაზიის მოვლენა, ანუ დედამიწის ქერქის წნევა ასტენოსფეროს ზედა საზღვარზე, დაახლოებით 100 კილომეტრზე, თითქმის ყველგან ერთნაირია, დამოუკიდებლად იმისა, თუ დედამიწის ზედაპირზე როგორია რელიეფი. იზოსტაზიის მოვლენა აღმოჩენილი იქნა მე-19 საუკუნეში ინგლისელი მეცნიერების მიერ და გამოარკვიეს, რომ უმსხვილესი ჰიმალაის მთათა სისტემა არ იძლევა მიზიდულობის ძალის ისეთ დიდ მნიშვნელობას, რომელსაც ადგილი უნდა ჰქონოდა ამხელა მასისა და სიმაღლის პირობებში. ტალღები, რომელთაც მოაქვთ ინფორმაცია ზედა მანტიის აგებულების შესახებ, გამოდის დაახლოებით 25 გრადუს ეპიცენტრალურ მანძილზე. ჰოდოგრაფების ინტერპრეტაციის საფუძველზე ჯეფრისმა ივარაუდა, რომ დაახლოებით 400 კილომეტრიდან 600 კილომეტრ სიღრმეზე არის მაღალსიჩქარული ფენი. 400 კილომეტრის სიღრმეზე სიჩქარე მკვეთრად იზრდება და მას დაერქვა 20 გრადუსიანი საზღვარი.